Thank you.
ქენი ჟურნალისტი აი მაგალითად ამ შემთხვევაში კონკრეტულად მე მოგეთ სამუშაოდ ქენი ჟურნალისტებმა ერთმანეთში როგორღაც უნდა გაარკვიოთ ერთიერთობა ქენ თვითონ ცივილიზებულად მომარხებდება ჩემთვის კარგი იქნება რომ მაცალოთ საზოგადოებასთან შეხვედრა და მე მზათავარ ინტერვიუ ყველას მიცა ნებავ დაესწარით მაგრამ ხელს რო შემიშლით მეტი არაფერი შემიძლია კოცო ხა ჩვენ გიკითხო ბატონ დავითგანეც არკო თქვენი კოლეგების შეურაცხყოფის ჩვენი შეურაცხყოფის ერთჯერობით ჩვენი პარლამენტის მიმართავდნენ თქვენს თავს თქვენი კოლეგები პროვოკაციას აკეთებს წევრების დახმარებით მაშინ რატო არის ძალიან დიდი მადლობა რაც გითხარით რაც შემეცლო გითხარით კარგად დაანდებოდეთ გაცილებით მნიშვნელოვანი ის არის ტექსტებს უკვე აღარ გიწერენ მარტო კონკრეტული მე არავის ტექსტი არ მჭირდება საკმარისი განათლება მაქვს მიღებული რომ ტექსტები დავწეროთ თან ძალიან კარგი თქვენ რა შეგიძლიათ რა კომენტარი შეგიძლიათ გააკეთოთ ოპერატორი კომენტარს არ ეკეთებს დამოუკიდებლად ფრით აუს დამოუკიდებლად ფრით აუს დამოუკიდებლად ფრით აუს ოპერატორად დაიბადე თუ ქართულად დაიბადე ოპერატორად დაიბადე თუ ქართულ სიჯეტისის ამას გიხდა რატო გარდა შემშავში დამებილი აფეთი და ბოდიში მოვიდა როგორ გეკადრებათ მე დაგინახე რომ ფეხი გაწია შენ დასამიჯებლად აცაიქ შევრონი მაინც კი გარბიხარ და შევრონი მაინც კი გარბიხარ და შევრონი და მე გაინტერესებს ჩემი თან დაგიშის გამონა ხო და აბა რატო მოყვები დიდი სამონებით გაგეშნობით და თან ვარ გვესილი შანსი ამის და ნოს და ხო არ არის ნო კონდაქტორი საიძე მე დაგამე მაგის ისინი არა მე პირადად არ შეხვედრა და ამისი იმედი მაქვს კოლეგიალობას დაიცავ ჩვენ ყოველთვის ისე მე ყოველთვის დავიცავ თქვენთან კოლეგიალობას. კარგად ჩანდებოდეთ. შეურაცხყოფა რა არის თუ შეგიძლია ამის? ჟურნალისტებზე მაქვს. შეურაცხყოფა რა არის? რა არის შეურაცხყოფა? შეურაცხყოფა რა არის და დღეს რაც მოგვაყენეთ თქვენ? კარგად იყავით. შეურაცხყოფა. მაშინ მოგეჩქარები, გენაცვალეთ. კარგად იყავით. ჟურნალისტებში დააბიჯეთ და შეურაცხყოფა შეგვიაკვირდა.